ჩემი დებიუტი ნაკრებში იყო 2012 წელს, 2011 სოფლიო ითამაშის ბიჭებმა 12-ში დამიძახეს გუში მიხსენიებს, რაღაც მე და ილო მაისურაძე ერთად ვიყავით და ილომ დამიძახა და მითხრა მაგათ გაფართოვებულ ჯგუფშიო მოხდიო და ნუ ვარჯიშებზეო შეხედავთო და ჩამოვედი ნაკრებში, მე წამიყვანეს ესპანეთში და ესპანეთში წავედი გადახალისებული შემადგენლობა, ნუ მაშინ ახლები ვიყავით გუნდის უმეტესობა. თან წავაგეთ. წავედით ესპანეთში, წავაგეთ. წავაგეთ და ნუ ესპანეთთან წავაგეთ, ეხა ისეთი ამბავია რა, მილტონის პირველი თამაში, ჩვენი პირველი თამაში. შევდივართ ამ რაღაცა ფორუმებზე, რაღაცეებზე, კლანცხავენ, აუ ეს ვინები მოიყვანეთ ნაკრებში და დავიხუდეთ და ეს არის თქვენი ახალი თაობა და უცხოელი მწვრთნელი და გაყარეთ ყველა და ბოლო ნუ გადავიარეთ ეგ პერიოდი და მაგის შემდეგი თამაში იყო, შემიძლია უკვე თქვა. შემდეგი თამაში იყო იმასთან ახია, პორტუგალიასთან, თბილისში, ავჭალაში. Да ისე მოხდა რომ თოლი რო იყო. არა, ეგ ბელგია იყო მე. Да ისე მოხდა რომ მეკომ იმათ 15 რიანში ესე აი გამყვანი პასი მომსადან დავდელილო, ეგ იყო ჩემი პირველი სანაკრებო დებიუტი, საქართველოს დებიუტი, кай შედგა, მაგრამ ზოგადად ნაკრების დებიუტი დავიწყე წაგებით და მაგის მერე ერთა თასზე გვაქვს ერთი წაგება რუმინეთთან, რომელიც საბოლოო ჯამში აღარ ჩაგვეთვალა წაგებათ, იმიტომ რომ იმად რაღაც დოპინგი ქონდა და რაღაცა წესების უცხოელები რო ყავდა და რაღაცა და ეგ სამაში საბოლოო ჯამში მოგვიმოჩა. ხო, მაგის მე ერთადაზე წაგება არ გვაქვს.